Salma bit. Da işçiyorum. Kavik sene bit. Uplis mir. Karhı ulis. Kankur ne bas kaper ne olmuş. Gurs. Yine sabre bir ses. Ağın işe tufali. Nazaretinden tam usul şemdek. Tam kere de kaper ne olmuş. Da mi mobilidem tel Galileyes. Kada gebda, sasal mokhedebda, kala kepşi, davnepşi, asavli demat şeşakreblepşi. Da et, to, ayam şekrebis dros, moi kuanes mastan garbe uli. Da mekşolo şekrba mun simrali erisa, vidim de vergara itev datina şekartamat da etkodamat sitrosa. Da moydes misya da moakta garhuuli zekindebuli otxtakan. Upali ertet saxshi iqo chesuli da imdenat mravali iqo khalki shekrebili tit saxli safse iqo da gardet tidga khalki. Ase rom akhloblebis mier moqanili garhveuli verapit ver sheiqanes im saxshi. Რომ ეთხოვათ მათ ხოვისის მისი განკურნება და რა ხერხს მიმართეს და ვით არ ვერ შეუძლეს მიახლებათ მისა ერისა მისგან არ დაცეს სათული სახლისა მის სადა იგი იყო აღიეს და გარდაუტეს ხედარი იგი რომელსაზე და იდვა გარღვეული იგი იგი მოგეხსენებათ რომ იქ სამხრეთში უფრო ნაკლებად არის ნალექი წვიმა, ამიტომ ხშირია უფრო ბანიანი სახურავები და აი ეს სახურავი გადახადესო. გადახადეს ისე რომ გამოჩნდა შიდა ოთახი და აი ამ სახურავიდან ამ გახსნილ ამ ღიობში ჩაუშვეს ეს გარღვეული მასხოვის ფეხთით. და იხილა იესოს აზნოვე იგი მათი და რქვა გარღვეულს მას: შვილო, მიგეტევენ შენ ცოდანი შენი. ხო, ნიშანდობლივია, რომ ზოგიერთ შემთხვევაში უფალი ეუბნება წინასა, რომ მიგეტეო ცოდები შენი. Da zog შემთხვევაში ამბობს, რომ ეს ნეულება არა ცოდვისაგან არის, ცოდვით არის გამოწვეული. რომ შეიძლება სნეულება მიზეზი კონდეს, ან ცოდვა ადამიანის, შეიძლება არც იყოს ცოდვა ამის მიზეზი. მაგრამ უფალმა ყველა შემთხვევაში იცის, რის გამო ეს სნეული და რა საჭიროებს მას განსაკურნებლად. ამიტომაც ვიდრე განკურნავდა ხორციელად ამ განღვეულს, ეუბნება: მიგეტეოში ცოდანი შენი. განღვეული, ანუ დამბლა დასემული, პარალიზებული, რომელიც ვერც დადიოდა და ვერც მეტყველებდა, ანუ მას არც მოუნანიებია თავის ცოდები, არც აღსარებულ თქოს ოშოშის ხმამაღლა. მას სიტყვა უფლისა საით არის მიმართული. უფალი გულთამხილველია და მან იცის შინაგანი ადამიანისა. იგი თუმცა ვერ მეტყველებდა, მაგრამ მის გულში რომ არ ყოფილიყო სინანული თავის ცოდების გამო, არც შენდობას მიიღებდა ცოდებისა. ანუ უფალი უპირველეს ყოვლისა სულიერ სენს კურნავს. Da mere ხორციელს
Ama zogetçi şentkavaşı yer xorciyeli kurneba da sul yeri şeyleba verganik olmaz. Amis mravali magalitiya muqvanile saharebashi da çün tandatan mas qolpes gavetsnobit ata vihem dganelot xtis sitqit çün xorebashi da qela shentkhoshi ar vifikrot albat sodis gamoria adamiani avat an ar vegonoso tu xorciot organik urna segi sul ertats verganik urna an tu sul organik urna usot xorciotot unda ganik urnas anu çüni damuk ide buluba, da iş mi? Çünkü şu krebit da italisin bir, sade sade şemtreps. Magram tavari, kankur ne bari, suliri kankur ne badam yenisa. Da şeuli adı tuğuyan, ben şimdi niye baros mica, sokus samop serili mica mica miyikceva, kolu suli da obun devam mers, onda misa gibi kats. Da gmeti ganjis mas. Ay am ganjisatvis unda imzadebodes adamiani da khedavdes tavistas ghtis tsinashe. Da rogor chas es garghveuli shinaganad ganistida tavis dgomareobas da tom uke skhol sofali masse obneba migetovshin tsodan sheni. Da sva shemtkhovashi, rotsa chven shemdegshi amot visaubrev tam ცხარცაბანელ შემდეგაც უფალმა ასე გარღული განკურნა პირველი სიტყვა იყო არა მიგეთოსო და შენი არამედ გინდა თუ არა განიკურნო ნუ ამის შემდეგ შესახებ ჩვენ მე ვისაუბრებ და შევადარებთ კიდევ ამ ორ განკურნებას ერთა იგივე სცენისა მაგრამ სხვადასხვა გზით და სხვადასხვა სიტყვით და სხვადასხვა ადგილას და სხვადასხვა შედეგი მოყვება ამას ხოლო იყნეს ვინმე მუნს დომარიმ წიგნობართაგანი და ზახვიდეს გულთაშინა მათ და იტყოდეს ვიდარმეთ ესე გმობასა იტყვის ვის ხელწიფების მიტება ცოდათა გარნამ ხოლო საღმერთსა ისაოცარი იცება ისა რომ იესო ქრისტე არის ღმერთი ცოდების მიტება მარტო ღმერთზე უძლია იციან წიგნობრებმა იციან ფარისევლებმა იციან წმინდა წერილიდან ღვთის გამოცხადებით იციან და იუცებ უფალი ამბობს რომ მიგეტოს სოდონ შენი ანუ ითვისებს თავებრივი ბუნების უფლებას სოდების მიტოების და ვარდებიან თადათ განკითხვაში სიგნობრები და ფარისევლები იმიტომ რომ მიაშენეთ ეს უდიდეს კადნიერებად ნუ ეს ა თვითმარქვია ადამიანია. უფალი მათ ამის გამო არც განიკითხავს, არამედ ცდილობს რომ მათი გონება აღმაღლოს, მათი სულიერი თვალი აუხილოს ეს თვალი და ამიტომაც მასხორი მათ დაუსვამს კითხვას. ხოლო ის მეხსად გულისმა ყოსულთა რამე თუ ესე ძახვე გულთაშინა მათა და რქვა მათ რასა მაგას ძახად გულთაშინა თქვენთა რა უადვილეს არ სიტყვად გარღულის ამის მიგეტენ ცოდონი შენი ანუ თქმათ აღდე გაღი ცხედარი შენ და ვიდოდე იგი ეს კითხვა გასაგებია მაცხოვრის რომ სოდების მიტო მარტო ღმერთ შეუძლია და ფიზიკური სნეულების განკურნება ადამიანს შეუძლია მაგრამ რა უფრო ადვილია ცხადია რომ უფრო ადვილია ფიზიკური ხორციელი სენის განკურნება და ის მარტო უფალ შეუძლია ღმერთს მაგრამ მიტოება ცოდათა უხილავი ქმედება და ხორცილი განკურნება ხილვადი. ამიტომ თუ არ განიკურნა ადამიანი ფიზიკურად, მაშინ სიმ კურნალი უძლური აღმოჩნდა. და ამ თვალსაზრისით უფრო ადვილია უპასუხისგებლო თქვა მიგეტოს სოდონი შენი, ვიდრე უთხრა სნეულსო
განიკურნე და ადექი და გაიარეო. იმიტომ რომ ფიზიკური სენის განკურნება მტკიცდება ასევე ფიზიკური თვალით. ადამიანი ამას დაინახავს. ამიტომ თითქოს მეტი პასუხისმგებლობა ფიზიკური სენის განკურნებისას, მაგრამ ადამიანთა თვალში ესეა. ღვთისათვის ორივე შესაძლებელია თანაბრად. ღვთისათვის არც ერთი, არც მეორე არ წარმოადგენს სიძნელეს. მაგრამ მთავარი სიძნელია, მაგრამ მოქცევა ადამიანის ღვთისაკენ. იმიტომ ადამიანში ცოდი დაცემის გამო წინადადგობის სულია. უფალი, ამიტომაც, როდესაც მუშაობს ამ კითხვას, ცდილობს მათში ეს წინააღმდეგობა განაქაროს, დაძლიოს, რომ თვითონ მათ გასცენ პასუხი ამ კითხვაზე და აღმოაჩინონ, რომ ვისაც შეუძლია სიტყვით განკურნება ხორთელი სენისა, მაშინ მის სიტყვას ძალა აქვს და მაშინ ის არ ტყვის, რომ სამოსო ცოდვაც მიეტევოს. და ამიტომაც მაცხოვარი არ ელოდება მათ პასუხს და დასცენს, რომ რათა უწოდეთ რამე თუ ხელმწიფება აქვს ესა კაცსა ქვეყანაზე და მიტევა ცოდოთა, რქვა გარღოცმას, შენ გეტყვი, აღდეგ და აღიცხედარი შენ და წავედ სახით შენდა. და მე ხშულთ აღდგა იგი და აღიღო ცხედარითვის და გამოვიდა წინაშე ყოველთასა. ვითარმეთ განუკვირდებოდა ყოველთა და ადიდებდეთ ღმერთსა და იტყოდეს ვითარმეთ არასადა ესეთ ვიხილეთ. იგი მხოლოდ სიტყვით, შეხების გარეშე, სხვა საშუალებების გარეშე, იმიტომ ზოგიერთ შემთხვევაში მაცხოვარი ხარ, წყაროსთან გაგზავნის ადამიანს ხარ, თიხას მოზილავს, წავსოს თვალზე, ხან შენ ერწყავს, ან ენით შეეხება, ან ხელს დაადევს, აქ არცერთი ქმედება გარდა სიტყვის თქმისა არ არის. და სწორედ იმისათვის, რომ გამოჩნდეს, რომ ღვთის სიტყვას აქვს ძალა და გარეგნული ფორმები კურნებისა, ეს მხოლოდ გარკვეულ შემთხვევებთან არის დაკავშირებული. მაგრამ ყველა შემთხვევაში ღვთის სიტყვა, ღვთის ძალა, ღვთის მადლი კურნავს. და ამ შემთხვევაში უფალი არა მარტო გარღვეულის განკურნების ეზრუნოს, არამედ იმ ყოფილ ხალხისათვის. რათა აეხლოთ მათ თვალი და ცნო, რომ უფალია მათ წინაშე, რომ მას ემორჩილება ყოველივე, ხილული და უხილავი, ხორცილი და სულიერი. და თუ კი მისი სიტყვით ეს ადამიანი აღდგა და აიღო თავისი სარეცელის ლოგინი, რომელსაც ჩამოუშვეს და გავიდა სახლიდან, ესე იგი მას ეს ადამიანი ცოდვაც მიეტევა. მაგრამ ნიშანდობლივია, რომ უფალი თავიდან ჯერ შენდობას ეუბნება და მერე ხორციელად განკურნავს. აქედან შეიძლება ჩვენ დავასკვნოთ, რომ მიზეზი იმ განღოულის სნეულებისა იყო ზოგადად რაღაცა დაფარული ცოდვა. და ამ ცოდვას ნანობა ის კაცი თავის გულში და უფალმა იხილა მისი შინაგანი სინანული და ამ სინანულის შესაბამისად მისცა მას მიტევა ცოდოთა და შემდეგ სხეულით განკურნა. სიმბოლურად განმარტავენ მამები ესე, რომ იმ ახლობლება, რომელიც მოიყვანეს ეს განღოული უფალთან და ვერ შედიოდნენ სახლის კარით, ჩოლებით გამოიყენეს ასე არა ბუნებრივი გზა, არა კარით შევიდნენ, არამედ სახურავი გადახსნეს და ასე დაუშვეს. ამით მათ თავის რწმენა წარმოაჩინეს. და მამები განმარტავენ, რომ რწმენა ის გზა, რომელიც დახსნის სახურავს სახლისა. სახლი თვითონ ადამიანია. ადამიანი, რომელშიც არის უფალი. მაცხოვარი სხვაგან ამბობს, რომ საშუფელი ღვთისა თქვენ შორის არს.
თითო ჩვენ თაგანი ღვთისხატად არის შექმნილი, ამიტომ ჩვენში, თითო ადამიანში არის საფუძველი უფლის მასში ყოფნისა. Da, მაგრამ იმისათვის რომ ჩვენ მივიდეთ ჩვენ უფალთან ჩვენში, აი ეს სახურავი ჩვენი სახლისა უნდა გადაიხადოს, ანუ ის რაც ზევიდან ფარავს, ჩვენი გარეგნული ცოდნა იქნება, თუ ჩვევები, თუ წესები, თუმცა ჩვენ ვართ გარემოსულნი, ამო ფიქრები, აზრები, საზრუნავი, რომლის გამო ჩვეულებრივი გზით ვერ შემოდით, ან სავსეაო სახლიო, ხალხითო, ანუ ამო ფიქრები, ზრახვები და რწმენ არის გზა, რომელიც ამას გადახსნის ყველაფერს და პირდაპირ მოვა უფალთან. Da თუ ჩვენ ეს რწმენა გვექნება, რომ ძლევს ჩვენში ამ ადამიანურ შეზღუდულობას და ჩვენ მივალთ უფალთან, მაშინ იწყება ჩვენი განკურნება, როგორც სულიერი სენისგან, ისე ხორცელი სენისგან. Ანუ ეს განკურნება გარღვეულისა არის გარკვეული სიმბოლური სახე სულიერი განკურნებისა და რწმენის გზა უფლისაკენ თითო ადამიანში არის განცხადებული ამ სასწაულში. Და ამ განკურნების შემდეგ განკურნების რა თქმა მი რომ და ყოველ განდა ზღვის კიდესა და ყოველ ერი მიდიოდა მისა და მონასოდა მათ. Da şimdik ხდება უფლის მიერ მოწოდება ლევი ალფესის, რომელიც იწოდება შემდეგ მათე მახარებლად, რომელიც იყო მეზვერე. Მაგრამ ეს თოთ ახალი თემა და ამაზე შემდგომ ვისაუბრებ ჩვენ.